საქალაქო სასამართლოში ძმები დავით და გუგა კაკულიების პროცესი გაიმართა. საქმე ეხება არაყიშვილის ქუჩაზე მომხდარ სროლას, რა დროსაც სერგო ქურთიაშვილი დაიჭრა. სხდომაზე დაიკითხნენ ბრალდების მხარის მოწმეები, მათ შორის პირი, რომელმაც ბრალდებული გურამ კაკულია ამოიცნო. პროცესს განზრახ მკვლელობის მცდელობაში ბრალდებული ძმები დათა და გუგა კაკულიები წესრებიან. Ძალიან საინტერესო მოთხოვა, ერთ-ერთი ოქროს მოწმე, გამოძიების ოქროს მოწმე, ასე ვთქვათ, ვაჩნაძე, რომელიც დაიკითხა დღეს ბრალდების მხარის მიერ და ჩვენს მიერ, რომელიც გახლავთ ზურაბჟვანიას მეზობელი, მან დაადასტურა ეს მეზობლობა, საქმეში ფიგურირებს იარაღი, რომელიც რეგისტრებულია ზურაბჟვანიას სახელზე. შესაბამისად გამოკითხულია საქმეზე ზურაბჟვანიას მეუღლე, რომელიც ადასტურებს, რომ ზურაბჟვანიას ნამდვილად ჰქონდა იარაღები, რომელიც დაიკარგა მისი გარდაცვალების შემდეგ. შესაბამისად ჩვენთვის საინტერესო იყო იარაღი, რომლის მართლწინააღმდეგო შეძენასა და შენახვასაც ედავება ბრალდების მხარე ორივე ძმას. ნამდვილად არის რეგისტრირებული ზურაბჟვანიას სახელზე. ნესარიონ ჟვანია აღნიშნულ საქმის ფარგლებში ვერ გამოიკითხა, ვინაიდან იგი არ იმყოფებოდა საქართველოში, თუმცა შესაბამისად სახელმწიფოს კომპეტენტური ორგანოებისათვის არის მიმართული მისი გამოკითხვის. ორმა მოწმემ აღწერა ზოგადად მიმდინარეობა ამ ინციდენტის, რა დაინახეს, რა გაიგონეს და ასე შემდგომ, ასევე აღწერეს იმ პირების ჩაცმულობა, რომლებმაც განახორციელეს გასროლა სერგო ქურთიაშვილის მიმართულებით, ხოლო ერთ-ერთმა მათგანმა ასევე დაადასტურა, რომ მან ნამდვილად ამოიცნო ერთ-ერთი ბრალდებული პირი, კერძოდ კი საუბარია გურამ კაკულიაზე.